სექსუალური დარღვევები, ქალური დაავადებები, ისეთი როგორიც არის ცისტიტი, კისტა, მიომა, მტკინეული მენსტრუაციული ციკლი, ემოციური დისბალანსი, საკუთარი თავით მუდმივი უკმაყოფილება. ეს ის სიმპტომებია, რომელიც გამოიკვეთება მეორე ჩაკრის დისბალანსის დროს. იმისათვის, რომ მეორე ენერგეტიკული ცენტრი სვადისთანა, საკრალური ჩაკრა, ბალანსში იყოს, ამისათვის აუცილებელია კუნდალინი იოგის სპეციფიკური ვარჯიშები, მედიტაციები, აფირმაციები და ასევე ჯანსაღი კვება. წლების განმავლობაში დაგროვილი ცოდნა და გამოცდილება შევაგროვე და გავაერთიანე ონლაინ დოკუმენტში PDF გაიდის სახით, სადაც მოუყარე თავი ყველაფერს, რაც ეხმარება მეორე ჩაკრის ბალანსს. აქ არის იოგა სავარჯიშოები, მედიტაციები, ჩეკლისტი, კვების გეგმა და რა თქმა უნდა აფირმაციები. ფასი სიმბოლურია 55 ლარი. შესაძენად და მეტი ინფორმაციისათვის მომწერე Instagram-ზე პირად შეტყობინებაში. გისურვებ სიხარულის და ბედნიერების ყოველდღიურ შეგრძნებას. სათნამ.